2015 წლის მოვლენები, რომელმაც ხალხი აალაპარაკა. კატასტროფულად გაუფასურდა ლარი, გაჩნდა პანიკა. დოლარი გარბის, ყველაზე ვერაკა. პროცენტები ვეღარ შემოს. ოჯახს ვერ ვარჩე. ოჯახში ფული ვერ მიგვაქვს. გადადგა შსს მინისტრი ალექსანდრე ჭიკაიძე. ძალიან კარგი მამა ყავდა. მთელი 9 დღით გაუჩინარდა ვლადიმერ პუტინი. ნევაზმენი ჟეთ. ეკა ყუშიტაშვილმა შეურაცხო პატრული. და დავით სინარძესთან დარეკა. მე სინარძესთან დარეკე მე ჩამოვიდა ალენ დელონი. თუმცა გაიყვა, რომ მას ვაჟამშაველა არ წაუკითხავს. ტელესივრცეში გამოჩნდა გია ჯაჯანიძე. ქართველმა ფანმა ბასტიან შვაინშტაიგერს დაუჩოკა. სრულიად მსოფლიომ ვერ გაარკვია რა ფერის არის კაბა. ჩემს გეუბნებაში არ. რა გადაფარავს ამ ყველაფერს? რაზე ილაპარაკებენ ხვალ? მაშასე, წლის მთავარი სატელევიზიო მოვლენა X-ფაქტორი იწყება. ჩავრთოთ და წავიდა. საქართველოს ნომერი პირველი მუსიკალური შოუ. ეს X-ფაქტორი, ნომერი პირველი სალაპარაკო თემა. ეს X-ფაქტორია, სადაც თქვენ ერთხელ უკვე აერჩიეთ ნომერი პირველი. ლოდინი დასრულდა. მოვიდა დრო დაიწყოს ახალი დღესასწაული. X-ფაქტორი დიდი სიახლეებით ბრუნდება. წინა სეზონის ორი უძლიერესი სახე. კაცრი და პრინციპული გიორგი გაბუნდა. შარშანდების მსგავსად მე ვიქნები კაცრი, სამართლიანი ჟიური, მაგრამ არა დაუნდობელი და ვიქნები ცოტა გესლიანი. ყველასათვის საყვარელი. პირველი X-ფაქტორის გამარჯვებული მენტორი, თამთა გოდუაძე. მე უკვე ვიცი რაც არის X-ფაქტორი და დარწმუნებული ვარ, წელსაც ვიპოვო. ჟიურის ახალი წევრები: ნამდვილი ვარსკვლავი, უნიჭიერესი მომღერალი სოფონი ჟარაძე. მე ვიქნები სამართლიანი ჟიური და მომთხოვნი. სკანდალური, პირდაპირი და ექსცენტრიული ანრი ჯოხაძე. მონიჭოები ვერ გადაურჩებიან ჩემს რისხვას. ეგრევე პულტით მეხი თავზე. მე შემიძლია ჩაგაძაღლო ადგილზე, არ არის პრობლემა. ორი უცვლელი კატეგორია: ბიჭები, გოგონები და სრულიად ახალი კატეგორიები: ვოკალური ჯგუფები და ბენდები და ბავშვები. ჩაული მაგანი გაერლის ურთულეს კასტინგს, რომ დაუმტკიცოს ჟიურის, რომ მას ნამდვილად აქვს X-ფაქტორი. დედა! დედა! კონკურსანტი მოსვლა ჩვენაც შეულებრივი ლაყაფი გვა გამარჯვებული. ჟიურის ხელის აწევა ნიშნავს იმას, რომ მომღერალი სიმღერას წვეთს. მეორე ეტაპზე გადასასვლელად საჭიროა 3 კი. შენ 3 კი გაქვს ერთი. არა, და გადასული ხარ შემდეგ. მოემზადეთ. სწორედ ახლა ამ ადგილზე
ტელესივრცეში ყველაზე მთავარი მუსიკალური მოვლენა იწყება. დღეს პირველი კასტინგი. კიდე უფრო ხალხ მრავალი. კიდე უფრო ფერად. უკვე იგრძნობა, რომ წინ დიდი აღმოჩენები. X-Factor-ის პირველი კასტინგის პირველი მონაწილე ეს ლამაზი და გრაციოზული ქალი კატა. მე ვარ თათია ხესტანი, ვარ 20 წლის. შეიძლება ცოტა ხმა მაღლა ჟღერდეს, მაგრამ თქვი რა X-Factor-ი ასე თვისა მაქვს. თათია სამ X-Factor-ი. როცა გამიდიხარ სცენაზე, აუცილებლად შენი ვიზუალი უნდა პასუხობდეს იმ სიმღერას, ასე ჩვენ ასრულებ. კორექტ გავწყვეტ. არა, ვითამაწყენილი არ ვარ. არა და დამოწყენილი, იმიტომ ძალიან ნერვიულობ. შესაბამისად, ვღერი ატომიკ კიტანს მაქვს ყურები და გამომყრაფი ის როგორც ქალი კატა. ძალიან შნიოკა ბუნიასთი და რაღაცეთი მკვახი არ მითხრას. პირველ თუნდა წავს გამხელა სცენაზე. არასდროს არ ყოფილა გამოცდილება არ მაქვს და ნერვიულობ. მიაუ. მიაუ, კი. თქვენი სახელი? თათია. მარტო ხარ მოსული თუ ვინმე გახლავს? მეგობრებთან ერთად. რამე ესეთი პერფორმანსი გვექნება ახლა თუ რატომ აი ეს ყურები? აი სიმღერა სიმღერებ და მიხვდებით. ატომიკ კიტენ უნდა ვიმღერო. შესაბამისად ყურები მაქვს. კი ბატონო, გისმენთ. Дроулат, дроулат. კარგი, რაც დაგჭირდა ეს ყურები და კატა იყო საერთო ჯამში, მე მგონი დანარჩენ. საერთო ჯამში, რაღაც მომენტებში რაღაც სმენის პრობლემა იყო და მეგონა რომ ამ ყურებით ისმენდი. ატომი კიდენ სიმღერა ყურების გარეშე და შეიძლებოდა. გამაპარტახი. გაგაპარტახი რატო, ჩიტო? იმღერებ თუ გინდა რა მქნა. ოღონდ ეს ყურები მოიხსენე. აი, რა ვიმღერ. თუ რო გეკითხე. გასკვია, მეკი გამა, ხო ხო. უკაცრავ. მართლა ატომური ყურებია იცი. ნესმისიების ჩურჩული. ახლავე შეწყვიტე. შენ ისეთი ყური გაქვს, რომ იების ჩურჩულს ვერასოდეს გაიგებს აყვარება. არა, არ მომეწონა, ისევ გაიკეთე ყურები. იქნებ მოვიდე ხასიათზე. აი, ოღონდ არ მეჩხუბო. არა, არა, არ გეჩხუბე. რატომ დაგეჩხუბე? ძალიან მეჩხუბე და იცი როგორ ნერვიულა პირველად ვარ. კარგი, ჩვენ დაგვანებეთ თავი. აი, დარბაზი საერთოდ არ გამყვა. არანაირი ემოცია არ იყო. ა, ძალიან კაი იყო. დაგვანებით, ვიდი ჩქარა. ჩქარა. რამდენი წლის ხარ? 20. აი 20-ის არა. აი 20-ი. რაღაცნაირი ბავშვური თოჯინური პატარა თოჯინა გამოვიდა და გვიმღერის. ყურებით, შავი ყურებით. ხო. მაგრამ რა შეიძლება შესრულებას არ იყო კარგი? ვიცი. არა, გასალაცი, არაფერი არა გაგარც არავინ არ გეჩხუბება მე.
ამას შეხედო ყველაფერს იუმორით. თათას, იმიტომ რომ პოზიტიური ადამიანი აშკარა. კარგი, ჩხუბს და კამაც, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვაპირებთ. მე გირჩევდი, რომ როდესაც ასეთ კონკურსში მოდიხარ, არ იფიქრო ყურებზე, კაბაზე ამდენი და უფრო იფიქრო სიმღერაზე, რომელიც მთავარია მაინც, მიუხედავად იმისა, რომ ეს X ფაქტორია, თორემ ახლა ახან Atomic Kittens მღერი, ყურები გაიკეთე, ბანანა რამას რომ მღეროდე, რა ბანანს გამოიბამდი თუ რა ასე. ეს არ არის მთავარი, მთავარია როგორ მღერი შენ, იმიტომ რომ ეს არის მუსიკალური კონკურსი და შენ კარგად არ მღერი. მე გამიხარდა შენ რომ მოხვედი, მაგრამ უფრო გამიხარდება, როდესაც წახვალ. მე გეუბნები არას. შესრულებას არა უნდა უთხრა. მონაცემები არის, მაგრამ ამ ეტაპისთვის, აი ამ ყურების და ამ ყველაფრის გამო გეუბნები აცხა. როგორც კატას. აცხა. 4 აცხა გაქვს. სამი არა, ერთი აცხა, ფისო წავა. ანრის პასუხი საკამათო თემად იქცა. რა არის აცხა? აცხას ეუბნებიან კატა. აცხა რა არის? რა კატას ეუბნებიან? აცხა რა არის? რას ნიშნავს აცხა? აი, წადიო. აბა? ქშის ეუბნებიან. ქში. არა. კი. აცხა არა, აცხა. ქშის ეუბნებიან კატმებს. არა, ქშის ეუბნებიან ხო? კატმებს? რა სისულელია. არა. თუ რაღაცა აცხა. ანუ ქს უნდა უთხრა რომ მოვიდეს და აცხა რომ წავიდეს. ქსს ეუნებიან ძაღლებს სინამდვილეში. მე კატებს ეუნები და ყოველთვის რეაქცია აქვს. აცხა. აბა კატას რა ეუნები თანდათან. კატას ეუნები ქსს და ხურებენ ხოლმე. მოდის თუ მიდის. ფისოკი ზურგზე მაინც არ დაეცა. საქართველო ნახეთ რა ხალხს მენა მაქვს და მწკინს უბრალოდ შეიძლება დაიანა როსი აბარან ბარბარას წენად მონა მენა მაქვს რა გრძელდება გოგონებო ნახეთ როგორი საინტერესო ბიჭი ემზადება სცენაზე გასასვლელად გამარჯობა სახელი აშოტე რა საქმეა რო მხატვარი ვარ, ტატუ მასტერი. ა? მუშაობ ტატუზე, პირსინგზე. როგორი ხანდახან მოდიან, ნუ ინტიმურ ადგილზე უნდათ, ნუ კერძზე რაღაცა. ვერ ვეთქვი, რომ ძალიან ხშირად არის, მაგრამ არის ეგეთი შემთხვევები რა. შენ ხო არ გინდა, რომ შენს მოგეხდებოდა და მაზე გეხარეთ პატარა ტატო. არ ვიცი, შესაძლოა. რატო არ მოგწონს შენ თუ ტკივილის გეშინი? ნახა. კივილეს. ანუ არ სინამდვილეში ეგეთი კივილეული არის. ჩემთან რო გაიკეთებ საერთოდ არ გეკეთება. მაქსიმალურად ნაზად და ლამაზად და. გასგვიმღერებ. დორზი სიმღერა People of Strange. Jim Morrison. კარგი. ისმე. აბა ნახოთ. People of Strange when you were stranger face like godly when you were long women and wicked what do you want it streets are all you know when you don't when you're strange face come out with the rain when you're strange შენ შეგიძლია ეს სიმღერა იმღერო შენი ხმით. ანუ არა ასეთი დაძაბული გამოგონილი ტემბრით. აი შენი ხმით იმღერა, როგორც გველაპარაკებოდი ისე. ჩაგვირთეთ. People are strange when you were stranger. Face like godly when you were long. Women's and wicked, what do you want? Streets are all you know what you do. კარგი, მე ძალიან მინდა შეეცადე ერთხელაც, კიდევ ერთხელ იმღერე შენი ხმით და არ გადახვიდე ამ ხმაზე. გთხოვ. კიდევ ერთხელ. People are strange
When you were stranger, face looked ugly. When you were alone, women say wicked. What do you want? Sweet sorrow, you know what you don't. When you were strange, face to come out to rain. When you're strange, no one remember your name. Ada. When you're strange, Ada. When you're strange, when you're strange, Ada. People are strange. When you were stranger, face looked ugly. When you were dumb. Absolutely. შედარებაც არ არის, რა თქმა უნდა, რომელი უფრო მოგეწოდათ? მეორე, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს შენია, ის გამოგონილია, მერე ცოტა რაღაცა დაბნეულია შენში ყველაფერი, იმიტომ რომ სვაგი გაქვს ისეთი რაპერის, ხმით როკი გინდა, იქ როკენროლს უკრავს, რაღაცა მოგონილი რაღაცებია, მშვენიერი ხმა გაქვს, სმენა გაქვს, არ არის საჭირო, რაც ხარ, ის იყავი. და სულ ყოლად ებრძვის საკუთარ თავს. დავიწყოთ შეფასება. Ну ту пиробас момцем ро им рагаца раквия има сахехис хмит аримгереб ме гетқи кис. Ашот ме шенс намду хмас веубнеби кис. Холот намду хмас. Алоба. Чопо. Ки. Мес геубнеби кис. Мага холот намду хмас. Имас ара. Меорес. Тату мастерис მეორე ხმას 4 კი. აშოტმა მეორე შანსი გამოიყენა და მეორე ტურშია. იქნებ კარგი რომ გააჩერე და ამღერე თავი და სინამდვილეში. ო არაზეთქონდი. აი დიბრეზინს რო გაწელა და თანიცი რატომ მე შეიძლება ხანი გესმენდი რომ სმენა ქონდა აშკარა და ხმაც მოაჩალა ხელიერ მაგრამ ის ხმა რატო გამოიგონა? თან როგორი ჩვევა აქვს რო გადადიოდა მაინც ვერ წლებდა თავის ნამდვილ ხმას. ჩაუხევს ხელს. კასტინგი ჯერ მხოლოდ დაიწყო. გარეთ ხალხი ისევ რეგისტრაციას გადის. მოსაცდელი სრულიად სავსეა. სანამ კონკურსანტები თავის რიგს მოთმინებით ელოდებიან, სცენაზე ლინდა ადამია შედის. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანით სახელი, გვარი? ლინდა ადამია. რამდენი წლის ხარ ლინდა? 19. ვისთან ერთად ხარ მოსული? მეუღლესთან ერთად. მეუღლესთან? კი. გათხოვება. მე გათხოვება პია ბავშვიც. ვაჰ! ორი ვარ. კი, კი. ჩემი მეუღლე არის ტატუისტი. როდესაც გადავწყვიტე, რომ ტატუ უნდა გამეკეთებინა, დავუკავშირდი და მივედი. პირველივე დღეს ამოსვლის წინ ესე ჩემი ხელები დაიჭირა და ხარო მიყვარხარო და მე ცოტა გაოგნებული უყურებდი. ორი წამის შუალედში მეც უპასუხე რომ მეც მიყვარხარ, თქო? და ესე იმ დღიდან ვართ ერთად. სულობის პერიოდში ძალიან პრეტენზიული გავხდი, ძალიან მომთხოვნი. გოგოს წყალი აქვს და მეც მინდა. ხელავ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საპასუხისმგებლოა ეს გამოსვლა ჩემთვის და მინდა რომ ყველაფერმა კარგად ჩაიაროს და მოეწონოს ჩემი გამოსვლა მაყურებელს და თავარია ჟიურის. გაშეგვისრულებ. კრისტინა აგილერას Something's gonna hold me. გელოდები. Sometimes I got a good feeling, yeah. I get a feeling I don't never, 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 never had before, no, no. And I just gotta tell you right now. I'm pretty.
I really do believe that some got a hold on me. Let me tell you now, I got a really, I wish so straight. Everything about me say to upset. Step by step, I got a run you up. In a sound sweeter, when I talk, I said, oh, oh. აი მომინდა რომ ფეხზე ამდგარიყავი და მე ხვირა შენთან ერთად. სამყაროში ხომ არაფერი არ არის ორსულ ქალზე ლამაზი და თურმე არაფერი არ არის იმაზე კარგი მოსასმენი ვიდრე ფეხმძიმე ქალი მღერი. ბრავო. მადლობთ. საუბარი გიგულით. არაჩვეულებრივი კომპლექტი ხარ და ზედ გამოჭრილი ხარ ნამდვილად X ფაქტორისთვის. უღრმესი, უღრმესი ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასეთი კარგი შეფასებისთვის. მე ვიწყებ და მიხარია კი. ანრი, შეჩემი მოკრძალებული კი გადაინაწილეთ ორივე. კი. აუცილებლად გვეყოფა. თამთა ორი კი ჩემგან. 4 კი შენ გადასული ხარ დიდი ნაბიჯების შემდეგ. უღმესი მადლობა. 4 კი არა, ბევრი კი. აი ეს მესმის, რომ ნახე რა გაიყო. როგორც შახს ნახმა. ბევრი პოზიტივი და როგორი კარგი ტემბრი ქონდა. ჟიური აღფრთოვანებული. დინდა და მისი პატარა ოჯახი კი ძალიან ბედნიერი. კი გავაგრძელოთ X ფაქტორის ძიება. ნახოთ რა სიზამს მომდევნო კონკურსანტი. მე ვარ მარი კუხიანიძე, 21 წლის ქუთაისიდან. It's in a hello in the way your smile glows. And I გამარჯობა. ფეხი წამოკარე, უკვე კარგის ნიშანია. წარმოგვიდგინე თავი. მე ვარ მარი კუხიანიძე. მარტო ხარ? არა, მეგობრებთან. მეგობრებთან ერთად ძალიან კარგი. აკვარ, აკვარ. ხუ შემატკივრობ. შინაგანად? შეიძლება მარტო ვარ ახლა. მარტო ვარ ხარ? მე ვარ შენს გვერდით. გამოგიცხადე სოლიდარობა. ვერ ვიტყვი რომ გაგიმართლა, მაგრამ ნუ რას ისა. რას ბურთკუნებ შენ? ფიქრობ რომ გააქვს X ფაქტორი? ვიმღერებ და ნახავ. კარგი. მე აბა შენიცი. I keep on falling. Sometimes I feel good, at times I feel you. Loving you, darling, makes me so confused. Oh, oh, ah, I never felt this way. Pleasure, it caused me so much pain.
გოგა აი ძალიან მაგარი გოგა with you I never მაგარი გაგაკეთა გაგიწერე მაგარია ემოციებს ვერ უყრის თავს. რატო ტირი? დავიწყე მუშაობა. არ გიყვა. ძალიან ემოციებია. თავიდან რომ დაიწყა. არა, მომიჩნია. თავიდან რომ დაიწყო, არა, მაგრამ თუ გინდა რამე სხვა გვიმღერე. მისმისიების ჩურჩული წყნარი მას ყვება ჩემი გული ქნარი გეძახი გამიღე კარი სანამ მეყვარები მომანათ ესევდიანი შენი თვალები ура ტიპია აბა ანრი ამჯერად გაიგე ეპიზოდში წერა არის გინა გითხას სიმართლე ამ ნამღერში უფრო გავიგე მისი ემოციური მდგომარეობა დამოკიდებულება სიმღერის მიმართ ვიდრე იქ რაღაც აკიფოფულ რაღაცები რომელიც მე ჩემთვის არ იყო საკმარისი იმისათვის რომ ხო ხტები აქ ბევრად მომეწონე მართლა გეუნები როგორ სიამ მე ვამბობ კი ის მინდა ეს ბავში რაღაცა დევს მასში ქალურიც არის ხმაც აქვს ისეთი მაგრამ აი როიტირე ცოტა გამაბრაზე არა მაინც კი ბეკის გეუბნები მე ვფიქრობ რომ არ ხარ მზად მარი ამ ეტაპისთვის დღეს ამ სცენაზე და სამწუხაროდ არა. მარი, მე არ მჯერა რომ ის ხარვეზები, რომელიც შენ გქონდა, იყო ნერვიულობის ბრალი და მით უმეტეს არ მჯერა რომ შენ მოახერხებ და შემდეგ ტურებში არ ინერვიულებ, იმიტომ რომ იქ ბევრად უფრო მეტი სანერვიულო გექნება. ეს დედასაცა პირველად გამოვედი და პირველად ვიმღერე, ასე რომ ვთქვათ. მესმის. მეორე და მესამე უარესი იქნება. ნუ ანერვიულებ, უთხარი კი. მეგეუბნები არას. აი. გიორგი გაბუნიას გადამწყვეტი არ. მარი მიდის X ფაქტორიდან. შვენიერი გოგოა. სანკეთილი ხარ დღეს. თუმცა მინდა გითხრა, ამ IEM-ში უფრო ჩანდა, აი დამოკიდებულება. არა. უფრო აბა ის მოგეწონა? აკი ბომბოლე. აკი ბომბოლე. ეს ჯგუფი მოსვლის წამიდან ენერგიაზეა. ჩვენ ვარ ჯგუფი პულსი თბილისიდან. ჩვენ გვაქვს X ფაქტორი. ბენდები წლევანდელ X ფაქტორში სიახლე. ნახოთ რას იზამს პირველი კასტინგის პირველი ბენდი. გაუდი ვარ. და რაც შეგვიძლია იმას ვაკეთებ. როგორ ენერგიულად შემოწუდნენ. ჯიჟურად. გაგვეცანით ვინ ხართ? ჩვენ ვართ ჯგუფი პულსი გამარჯობოთ. გამარჯობა. შენ რა ქვია? ირაკლი. ირაკლი. ნუ ვისთან ერთად ხარ მოსული აქ კი ხედავთ, მაგრამ კიდევ ვინ არიან შენთან ერთად? ჩვენი მეგობრები. აბა მეგობრები. როგორ უცებ გამრავდნენ შენი მეგობრები, ხო ხედავ. რას გვიმღერებ? Imagine Dragons Radioactive. არგი, თავარია როგორ იმღერებთ ახლა და როგორ დაუკრავთ. მოლოდინი დიდია. ძალიან დიდი. დიდი. იმედია გავამართლე.
მომწონს. I'm waking up, ashen dust, while my brow is sweat to rust, breathing in the chemicals. I'm breaking in, shaping up, trying to chase the prison bus. This is it, the apocalypse. Oh, I'm waking up. პირველი ნაპერწკალი, რომელიც ჩვენ დავინახეთ თქვენი პირველი ნაბიჯით, გადაიქცა, არ ვიცი, მართლა რადიოაქტიურ აფეთქებად, რომელმაც წაგულეკა ყველა. არც ერთი წამით ჩვენ აქ არ მოგვიწყენია. რა თავარია ბიჭებო, ხშირ შემთხვევაში ამ მიმართულების მუსიკოსები ყოველთვის აგრესიის ხარჯზე აკეთებენ ამას, თქვენ სუპერ პოზიტივის ხარჯზე მოახერხეთ რომ დაგენგრიათ მთელი დარბაზი. ბრავო. ვესადეთ. დიდი მადლობა. რა ვიცი, გაბუნიას მე მგონი პულსი გაუჩერდა. ხო, ჩემთვის ამ ასაკში უკვე სახიფათოა. ასეთი დათქმა. მე არ გამიჩერდა, ამიჩქარდა და რაღაცა მომეწონა ეს აჩქარებული ფუნქცი ძალიან და აგრები ხარ ძალიან. კარგი, დავიწყოთ ანრი. რა თქმა უნდა, კი, ორი აზრი არის. 100% კი, რა თქმა უნდა. უფაი ეს აჩქარებული ფუნქცი გეუბნებით კი. მე ჩემი გაჩერებული ფუნქციით გეუბნებით რომ ასეთი ძლიერი ატომური აფეთქება ძალიან ბევრი გჭირდება ამ კონკურსში, ამიტომ ერთხმად სიმღერა და ერთხმად კი. აი მართლაც ატომური აფეთქება X-ფაქტორში. პულსი მეორე ტურშია. ასე კონჭი ხშირად ჩხავიან ხო რაღაცა რა ხელოდა ხო ისეთი ვოკალი გააგონა დადებითი ენერგეტიკა წამოვიდა ნამდვილად რომ ძალიან ადვილად შეიძლება ყვირილში გადაგივიდეს და ხრიალში ამიტომ იძახე რომ ეს იყო მომღერა X ფაქტორის პირველი ბენდის წარმატება სრულიად ახალი ენერგია. სრულიად ახალი მუხტი. ფაქტია, რომ ახალმა კატეგორიამ უკვე გაამართლა. დაწუნებული ვარ უკვე ყავთ ფავორიტები. დაასწარით სხვას, რომ პირველებმა გააზიაროთ ჩვენი ვიდეოები. ამისთვის კი შემოდით ჩვენი Facebook-ის გვერდზე. ჩვენ უკვე თითქმის 300,000. რეკლამის შემდეგ. მოახერხეთ თუ არა ლანა ცეცხლის დაკვებას. აო, ანუ რა ვერ იგრძნო ჟიური? ანუ ვერ იგრძენთ კიდე სხვა.
ვინდა უმახინჯა ცხოვრება ან რიჯოხარ? ჩემი ცხოვრების დამახინჯებულ წუთებს ვინ დამიბრუნებს? ისმაილ. მოდიში რომ დაუმახინჯე სამი. ვინ მოატყუა ჟიუ? რა დამოგვატყუე? ან რიჯოხაძის ჰიტი და მასტერ კლასიკუ მირისგან. შეფარებული გიორგი გაბუნია. რატომ მოვიდა X-ფაქტორში ალეკო ბერძენიშვილი? არა, არა. გამარჯობა. დაკარმა გადმოგაგდო ალეკოა. იმიტომ რომ ძალიან მაგარი შოუა. 12 წლის ქუთაისელი X-ფაქტორი. აი ეს ეს X-ფაქტორის პირველი კასტინგი გრძელდება. ამდენი ხალხი ფილარმონიის წინ უკვე ნიშანია იმის, რომ წინ ბევრი აღმოჩენილია. სულ ცოტა ხანში გაიგებ, ვისი მკერდით ახტოვან და ან რიჯოხაძე. მანამდე კი გაიცანით მომდევნო კონკურსები. სიმპათიური და თავდაჯერებული. ნიკა ბაგდასაროვი 20 წლის თბილისიდა. მოვედი იმისთვის, რომ მოვიგო. ჩემმა თავმა მითხრა, რომ ეს შენ შეგიძლია. გამარჯობა, სოფო გამარჯობა, თავთა გამარჯობა გიორგი. ოჰო, როგორი პერსონალური მისალმებით მოვიდა. გაგვეცანდი ვინთან? ჩემი სახელია ნიკა ბაგდასაროვი 20 წლის თბილისიდან. რატომ მოხვედით ჩვენთან? იმისთვის, რომ გავიმარჯო. ოჰ, პირდაპირ გამარჯობისთვის მოხვედით. კი. ვისთან ერთად ხარ მოსული? მარტო. მარტო? კი. რატომ? ეგრე ჩავთვალე საჭიროდ. აჰა, გასაგებია. რა სიმღერებ? Queen's Somebody to Love. ახლა პირდაპირ ეს გულწრფელად მითხარი. იმედი გაქვს, რომ ამ სიმღერას რაღაც ისე იმღერებ, რომ კი. აი მაგ კის გვათქმევინებ? კი. კარგი ბატონო, მოვისმინოთ. აჰა. ბურთი და მოედანი. Anybody somebody to love. Each morning I get up, I die a little, came at the start of my feet. Spend all my years believing you, but I just can't get no relief. Love somebody, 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 somebody. Yeah. Anybody find me somebody? I would cry every day of my life. I walk till they ache my bones. At the end, I'll take my heart to be all. Oh, I want my body and I start to pray. Till I try and I try and I try, but everybody wants to bring me down. They say I'm just crazy. Yeah, I just need somebody, somebody, just somebody to love. Yeah, I just need, yeah, yeah. Უნდა მოვსულიერდე კეხვეწები. ალი ხوارში ნიკა, ეს რა იყო? რატო ჩაგვეცი ლახვარი თითოეულ ჩვენ გავს ყურებში? რა იყო ეს ღმერთო? რას გეჩოდი? ნიკა, მე ეჭვი მაქვს, რომ შენ კი გინდოდა, რომ მე წამოყოლოდა აქ, მაგრამ არავინ არ წამოყვა. იმიტომ რომ იცოდნენ აქ რაც დახვდებოდათ, მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით სამწუხაროდ. ანრი, როგორა ხარ? ნიკა, მივხვდი, იცი? ხა ეს ყველაფერი რაც სცენაზე აკეთე, გულისხმობდი? სერიოზულად მოეკიდე ამ საქმეს? ანუ ეს თავის ეს ყველაფერი, ანუ მოგწონს შენ რო აკეთებ? თქირო, მოგწონს ხო? კი. აი, ცუდათაა ჩვენ ესე. გასკეუბნებიან შენი ახლობლები, რომლებიც აქ არ არიან? გასკეუბნებიან როგორ მღერი შენ? სავარაუდოდ ეუბნებიან, რომ არ უნდა იმღეროს და იმიტომ არ წამოიყვან. ხო, კი, მაგაზე ეგ გთქვის უსა. არა, არიციან. ჩუმად მღერის. კარგი გარეგნობის ბიჭი ხარ. აზროვნებ, კონტაქტური ხარ, მოხვედი რაღაც, მაგრამ ნუ სიმღერასთან დამიჯერე.
რომ ძალიან შორს ხარ და აბსოლუტური ნული გაქვს მონაცემები. ვინმეს ნიმესილი ხო არა გაქვს თავი? არა. მეც არა. არა. ნიკას 4 არა. თუმცა ის ჟიურის სრულად არეთახდა. მე მეკუთვნოდა მეორე ტურში გადასვლა, რადგან მეუთხლი რომ ჩემი ნამღი არ იყო ცული. ამასობაში ერთი მოდული, ცეცხლოვანი და ენერგიული გოგოს ჯერი მოვიდა. ლანა ლობჟანიძე, 20 წლის, თბილისი. ძალიან ენერგიული ვარ და ვცდილობ ხოლმე რომ ეს ენერგია რამენად დავხარჯო და ძალიან მიყვარს მეგობრებთან ერთად შოპინგზე წასვლა. გოგოებო. გაფიჭებას. So do your dance, do your dance. ძალიან ენერგიული ვარ და მინდა რომ ეს ადებითი ემოცია გადავცე ხალხს. ეს ეს სიმღერა მომზადებული X ფაქტორისთვის, რომ დაწუნებული ვარ ყოველს დადებითად დამოვიდა. ფონ დადებით დადების რო ხავ რაღაც სტეროა, ხო? გამარჯობათ. გამარჯობა. რა გქვია? ლანა ლობჟაინძე, თბილისიდან 20 წლის. რაღაც ისე შემოხვედი და რა გვიპირებ, რითი უნდა გაგვაკვირო? მინდა რომ ცეცხლი დავამთავრო. რამდენად გამომივა, არ ვიცი, მაგრამ ყველანაირად შევეც. კარგი, წყალი გვაქვს, ხო? კი, წყლები გვაქვს. წყალი საკმარისად გვაქვს, რომ არ დავიწვათ. ძალიან ისე ცეცხსაც ნუდაანთებ, რომ ვერ ჩავაქროთ მე. რომ ვერ ჩავაქროთ. გისმენთ, რას შეგვისრულებთ? სურპრიზად დავტავებ, ანუ ზეთადად ჩავრთოთ და წავიდა. ოპა, კარგი, ჩავრთოთ და წავიდა. ესე იგი, მე პირველ რიგში მაინტერესებს ის სიურპრიზი სად იყო დაპირებული. რას გულისხმობდი სიურპრიზი? ნუ ახლა რა გინდა, ეცადა. მესმის რომ ეცადა, მაგრამ მაინტერესებს სად იყო სიურპრიზი და რა იყო სიურპრიზი. სიურპრიზი იყო ცეცხლის დანთება. რომელსაც მე ვერ ვხედავ. მე ხედავთ, ანუ ვერც გრძნობ. ანუ ვერ იგზენთ გინდა სხვა რაფერი? ვერა. მე ვიგზენი რომ შენ გინდოდა რაღაც ფისო ყოფილიყავი, მაგრამ ჩემთვის იყავი უფრო სარეცხ მანქანაში ჩაგდებული კატა. მაგრამ არ მოვაშო რა გაგონდია. კარგი, მოდი შევაფასოთ. ნუ მე ვამბობ არა. მეც არას გეუბნები. ლანა, მე მგონი რომ ის ამოცანა რომელიც თქვენ გქონდა დასახული რომ ცეცხლი დაგენთოთ სამწუხაროდ წარუმატებლად დამთავრდა, მე ვამბობ არას.
სამწუხაროდ. კარგი გოგო ხარ, მაგის აღარ. ვიდის, ვიდის, ვიდის. მიხვდა ანუ რომ მეც არასეუბნებოდი რა. 4 არა. ცეცხლ მაქრი არ დახჭირდა. ცხელი ლანა გაბუნიაზე გაბრაზდა. გაბუნიას აქ მაგარი ზრდალური ენა რა. უნდა დაფიქრდეს სანამ რაღაცა წამოისვრის ხოლმე. მოემზადეთ. X ფაქტორში 90-იანების სუპერჰიტი გველოდება. წარმოგიდგინეთ და ისმაილ ფირაზოვი. რას გვიმღერებთ? All that she wants, Age of Pages. ვისი? Age of Pages. ვისი? ეგ ვინ არის? Ace of Pages ალბათ გინდა თქვა ხომ? Age of Pages არა, Ace of Pages. იმღერეთ. She leads a lonely life. Why me? She leads a lonely life. When she woke up day in the morning light and the day had just begun, she opened up her eyes and touched all that the morning. It's not a day to work out, it's a day for catching tide. Just lying on the beach and having fun. She's come to get you all that you want. Is another baby. She's gone tomorrow, boy. All that she wants is another baby. Yeah. All that she wants is another baby. She's gone tomorrow, boy. Ismail. Yeah. ასეთი ნამღერით თქვენ მე დამიმახინჯეთ ჩემი ცხოვრების რამდენიმე წუთი. Ოპო, დაგვიბრუნდი. Come back. რა მოხდა ახლა? რაღაც დავკარგე. სასწრაფოდ გამოუძახეთ ნიჟარაძე ცუდად ყავს. ფატასტიკა არის. მეტა ესე იყო, რაღაცა როგორი იცინეს ოფის. აბატიეთ, თქვენზე არ ვიცინი. ო, სხვა თემები აქვს. სოფო. ენერგიები, ენერგიები, ხელი, ხელი, ხელი. წალი აქ აქიდან გავა. წალი უნდა აწიო. კარგი, მორჩით ახლა ტაკი მასხრობას ისმაილ. შენ ხარ მასობრივი წამების იარაღი. ისმაილ, შენ ხარ ძალიან სიმპათიური ბიჭი და ძალიან გული მწყდება, რომ კარგად არიმღერე. შევაფასო, გიორგი, გისმენ. მე გეუბნები არას. ალდობა. არა. არა. ალდობა. 4 არა გაქვს ისმაილ. ალდობა. 4 არა. ე, რა გაგვიკეთე ისმაილ? ან როგორ მოიქეცი ანრის? ჯურის კომენტარებს არ ვეთანხმებ. ანრის ცხოვრების ეს წუთები დამახინჯებულა, შეიძლება ჩაითვალოს. ბოდიში რომ დაუმახინჯე სამი წუთი. ჩემი ცხოვრების დამახინჯებულ წუთებს ვინ დამიბრუნებს? ისმაილ. ვერავინ ანრი. გაიცანით ლანა. მას ჯიურიში უკვე ყავს თავისი კუმირი და სწორედ მისი წარმატების გამეორება აქვს მისნა. ვიყავი 17 წლის, რომ წავედი საბერძნეთში. ძალიან მაგრათ მინდა, რომ საქართველოში გამიცნოს პუბლიკამ და ნახოს ჩემი შესაძლებლობები. მინდა ვიყოთ ამთასნაირი პოპულარული. გამარჯობა, რა ქვია? მე ვარ ლანა მირზოევა, 28 წლის თბილისიდან. ვისთან ერთად ხარ მოსული? დედაჩემთან ერთად, დეიდაშვილთან ერთად და ჩემს მეგობრებთან ერთად.
რატომ გადაწყვეტე X ფაქტორში მოსვლა? რა ვიცი, მინდა ჩემი შესაძლებლობები გამოვაჩინო აქ და თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს. Შენ ფიქრობ, რომ შენი შესაძლებლობები საკმარისია იმისთვის, რომ გაიმარჯვო, არა მხოლოდ შემდეგ ეტაპზე გადახვიდე? არ გაცდი. არ ვიცი, ალბათ. მინდა ვცადო. რას შეგვისრულებ? მე შეგისრულებთ ცოტა განსხვავებულ ჟანრს, ეს არის ბერძნული სიმღერა. ელენა პაპარიზუსი, ჟიგოლო. აჰა. კაცი, რომელიც ფულს იღებს ქალბატონებისგან, მომსახურების სანაცვლოდ. ნუ ეგრე გამოდი, რა კონკრეტო მაინც და მაინც ესეთი რაღაცები თან შეგიძლია. გვიმღერე, გვაინტერესებს როგორია შენი ჟიგოლო. Μια εκεί στην αγκαλιά σου χάδια ξένα βάρια. Μα θα δεις, θα καείς καζά μα πόμ τίκι τίκι πόμ τίκι τίκι. Τι τροπή, τι τροπή. Αν θέλες αγόρι χωρίς να φτωρίς. Ναι, ναι, τίκι μπουμ. Να πας να ξαναπείς το πήμα, ναι, ναι. Ναι, σαν θες που σ' αγαπούν. Έλα να πουλάς να ζεις γη κυρανά. Ούψ, το λένε γαλλικά ζυγολό. Όνειρα πουλάς σε καρδιά και μυαλό. Μα δε σε θέλω, ας το δε ζυγολό. Έρωτα πουλάς και φτηνό αντρισμό. Που την έχεις στην καρδιά ζυγολό. Χτυπά και φύγε, το αισθήμα πήγε. Με πόμ, τζιγι, τζιγι, πόμ, τζιγι, τζιγι. Έρωτα πουλάς να ζεις γη κυρανό. Ούψ, το λένε γαλλικά ζυγολό. Όνειρα πουλάς σε καρδιά και μυαλό. Μα δε σε θέλω, ας το δε ζυγολό. Κάκε, είστε τεράγατσα, κάκε, τεράγατσα, τεράγατσα. Έρωτα πουλάς και φτηνό αντρισμό. Που την έχεις στην καρδιά ζυγολό. Κάκε, φύγε, ράστη. Მე მაინც გონია რომ კერჩი უფრო გაქვს X ფაქტორი ვიდრე სიმღერის ამბავში. ვანა, ის განწყობა რომელიც შენ მოგაქვს სიმღერით ძალიან ზიანდება იმ მოძრაობებით რომელსაც შენ სცენაზე აკეთებ. მე ვიცი დარწმუნებული ვარ, კი არ ვარაუდობ რომ მიუხედავად თავისი ფიზიკური მონაცემებისა, ანრი ბევრად უფრო ელასტიურად გააკეთებს ყველა იმ მოძრაობას რომელსაც შენ აკეთებდი და ბევრად უფრო ადვილად შეძლებს დარბაზის აყოლებას. ეხა შენ კი არ გელაპარაკებ ამას. მე მკაცრავს იქიდან. და კი არ იცის რომ ერთ ლუკმა არ მეყოფა. ანრი, მარხვა არ შეიძლება ხორცის ჭამა. ბადაგაზული ხორცის ჭამა არ მიყვარს. ბიჭებო, მართლა კონკურსანტი გველოდება. მოდი, მე ვიტყვი, იმიტომ რომ ალბათ უშუალოდ უფრო კარგად შემიძლია ამ სიმღერაზე ვილაპარაკო. სმენა ნამდვილად გაქვს ხმა, ისეთი უფრო მშვიდი და წყნარი ხმა გაქვს ამ სიმღერას, უფრო ენერგია ჭირდება ხმაშიც და არა მხოლოდ რაღაცა ფიზიკურად, ხო? და ეს ყველაფერი დამაკლდა მე პირადად. ანრი, დავიწყოთ შეფასება. ნუ აი შენ კერძს არას ვერ ვეთქვი, კი? შენსაც ვერ ჯობ დღეს ყოველ შემთხვევაში. შენ წვეტიანი და წოფი. ო, ნუ არ ვიცი, არ ვიცი. კარგი იყოს, კი? ძალიან დიდი მადლობა. ნახე, რა დღეში მაგდებთ ეხა გაიგე, გამოვიდა ბავშვი ბერძნულად იმღერა და რაღაცა მე გული კი გამითხო, მაგრამ მართლა ვერ გეტყვი. მხოლოდ ამის გამო კი, ის იმიტომ რომ ბერძნულად იმღერა მე არას გეტყვი. ოჰოჰო, წავიდა მკერდების კონკურენცია. აბა, აჰა, უარი უთხრა. ერთი კიროთქვას გადავა. მოდი, დიომ გადაწყვიტოს, ანუ იმედია შენც არ შეგშურდება ეხა ამის მკერდის. ლანა, მე შენ გეუბნები, არა, შენ ვერ გადადიხარ შემდეგ თურზე. დიდი მადლობა. მადლობა რომ მოხვედი. კარგად. ორი არა ლანას და ბევრი კი მის მკერდს ანრისგან.
ესე იგი სამივე გაუშვით სცენი და რა უხედავთ ამ სოფო ჩვენთან ხარ? ა? სოფო ზუზუზე რა ასწის? დადები. აბა რა? თქვენ არ უხდებით ერთმანეთს. რატო ვინ ამბობს მაგას? გადმოჭექი დაუბრუნდი ალექსა შენსას, ძველსას და თან ჩემი ძულა ეჭობა. არ შეასო მაგას ვინ? როგორ გამიძევე ის გოგო? აგრესიული ძუძუები მას გვერდით და იმ შეხედე როგორ ის ტიანია. ხო, ეს ისე მართალი აგრესიულია, წვეტიანი. დაჭხვრიტა, ხედავ დაჭხვრიტა. დაჭხვრიტა ეგრე. ესე იგი ეს გოგოც ხო გაუშვით და ის ორი ძუძუებიც გაატანეთ უკვე, რა გამიკეთეთ ეს? დასიძო. ღერძელდება. ამ გრძელი რიგის გავლა მოუწია მშვენიერ მარიამს, რომ სარეგისტრაციო ნომერი აერო. ახლა სწორედ მისი ჯერია. მარია მივარდაო 18 წლის გავთვლის. დღეს ვარ დაქალებთან ერთად მოსული. თითქმის ოჯახის წევრები არიან ჩემთვის, ასე რომ ძალიან ბევრს ნიშნავს მათი მხარდაჭერა დღეს და ის რომ აქ არიან. მარიამი არის ყველაზე მაგარი საერთოდ ამ პროექტში და ჯერა რომ მარიამს შანსი არ აქვს. რო არ გადავიდე შემდეგ წელში. მადლობა ელენე. დიცაზე გამოცდილება არ მქონია, მაგრამ მგონია რომ წარმატებული იქნება ჩემი გამოსვლა და ნუ ხალხი ყოველ შემთხვევაში დადებითად შეაფასებს. მადლობა მარიამ. ოო. გამარჯობა. გამარჯობა. რა კარგი გოგო. მე შენ გეუბნები კი, აა, თუ შედავდე. ამბობენ რომ გიორგი გაბუნია არის ყველაზე მკაცრი ჟურის წევრი, მაგრამ ის რო რაღაც ცოტა სხვა ფორმით ამბობს, ეს ჩემთვის მაგალითად არ არის შემაშინებელი, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ არ დავიმსახურებ მისგან ისეთ შეფასებას. ისეთი კარგი გოგოა რომ აღარ უნდა სიმღერა. არ მე მინდა სიმღერა, რას გიმღერა? ჯენი შოპლინის Cry Baby. ოჰო, ეს არის ძალიან ხმაურიანი განაცხადი. იცი, ვაი მე შერაბედნიერი ხალი ყოფილიხარ, გისმენთ. რა კარგია. She told you that she left you no way that I tried to do. Cause all I know is that she left you and you swear that you just don't know why. But if you need me, you know I always be right. See if you ever want me. გამოვასწრიალა. გამძო ხე ხა გოგოს მე მინდა ამ სეზონზე მყავდეს გოგოების კატეგორია და შენ იყო აუცილებლად ამ კატეგორიაში. ძალიან, ბევრი მოგდომებია უცებ. შეუძლებელი არ არის. შენი ასაკიდან გამომდინარე მე დავიყვანდი 16 წლამდე ასაკის ბავშვებს. როგორც ლედი დი და ბავშვები, ხო? არა. ბარიამ. Baby now. Mariam. Kiss me under the light of a thousand stars. Place your head on my beating heart. Mariam. Thinking out loud. Mariam. Maybe we found love right
Mariam, მე თავიდანვე გითხარი და კიდევ ერთხელ წინასწარ გეუბნები, რომ გეტყვი ის, როდესაც შეფასების დრო დადგება. კიო, შენგან დავიწყოთ, იმიტომ რომ შენ უკვე განაცხადი გაქვს გაკეთებული. Mariam, მე შენ გეუბნები. ჩემგანაც დიდი კი. ოთხი კი გაქვს გელოდებით შემდეგ. რა თქმა უნდა, ოთხი კი. მართლა კარგი გოგოა მარია. მარია. ამ სეზონზე სიახლე. კატეგორია ბავშვები. 12 წლის გიორგი ქუთაისიდან ჩამოვიდა. მე ვარ გიორგი ფშუვიძე, 12 წლის, ცხოვრობ ქუთაისში. ქუთაისი არის ის ქალაქი, სადაც მე დავიბადე, ის ძალიან მიყვარს, პატარაობიდან მიყვარს. სწავლობ მესამე საჯარო სკოლაში. მე ვარ მე7 კლასელი. ხუთი წელია რაღაცნაირად, მაგრამ ჩემი შესაძლებლობები ვერსახელ გამოაჩინე და გადაწყვიტე ექსპოზიციაში იმისთვის მიიღო მონაწილეობა, ხალხმა გამიცნოს და სცენაზე და მაგარი გოგოები იქნებიან და რაღაცა რაიქე. ნუ აშუღო წარმატებას გისურვებ. ეს არის პირველი კონკურსი ჩემ ცხოვრებაში, მანამდე არანაირი კონკურსი არ გამოსულარ და იმედია რომ ეს იქნება ჩემი წარმატებული ნახვა. მედია დღევანდელი დღე კარგად ჩაივს. მოგეშენია, რატო ნერვიულობ? ბაცო, არი ნერვიულობ. მინდა რომ თემა ხუთაისთან ემოყოს ჩემი. გამარჯობა. გაგიმარჯოს. გაგვეცანით ალბათ. მე ვარ გიორგი ფროიძე, 13 წლის, ქალაქ ქუთაისი. ვისთან ერთად ხართ მასოლი? მე ვარ მასოლი დედიკოსთან. შეგენათო. და რას გვიმღერებ? We are the world. Oho. We are the world. აბა შენიცი ახლა აგვამღერე ყველა ამ სიმღერით. ჩაი სუნი კარგია. There comes a time when we hear something call. Must come together as one. There are people dying. It's time to lift the hands to life. Kaya! The greatest gift so far. Kaya, right? We are the world. We are the children. We are the ones to make a better day. So let's all give it. Give it.
გამოისუნთქა ბავშვა. გიო, მე არ ვიცი სიტყვები არ მყოფნის. მე მგონი მეტყობოდა შენი შესრულების დროს. აი ეს რომ წამოსული ენერგეტიკა, რომელიც თქვენგან წამოვიდა, ხო? ამაყენა უბრალოდ, აი წამომახტუნა ფეხზე. მადლობა. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ, ბრავო. და მე ძალიან დაგვიჭირდა დაჯდომა. ხანაც გიორგი, ჩვენ გვახსოვს ორიგინალში რამდენი პროფესიონალი ასრულებს ერთდროულად ამ სიმღერას. და გიორგიაც ყველა ის ლეგენდა შეცვალა აი აქ რამდენიმე წუთში ამ სცენაზე. მადლობა გიორგი ამის. ის მომიტანე. რაგინა გიორო ხნარ? აი ეს. მოდი ახლა. აგე? გიო მეც გითხრა. ძალიან საყვარელი ხარ პირველ რიგში, აი დადებითი და საყვარელი. რო გამოხვედი უკვე შემიყვარდი, წარმოიდგინე და მე ესე იმღერე და ახლა გადამრიე სულ. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ დღეს აღმოვაჩინეთ მომავალი ვარსკვლავი. სუპერ მომღერალი. კი. დაიწყე შეფასება. ნუ რა თქმა, კი. სუპერ. დედიკოს მოკითხვა. კარგი, ანდრისგან გაქვს კი, გიო. რა ექნება, ჩემგან თუ არა უზარმაზარი კი. თამთა? მე. გაიქეცი გაახარე შენი დედიკო, იმიტომ რომ გაქვს 4 კი. დიდი მადლობა. 4 კი ერთხმა. გიორგიმ უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა დარბაზზე და ჟიურზე. ახლა უკვე საკითხავია, ვის კატეგორიაში მოხდება 12 წლის ქუთაისელი X-ფაქტორი. ოჩა, კაი ბიჭი. აი ეს მესმის. ეს მესმის. ჩვენ ეს იყო ბომბა. ჩვენ ეს ვიპოვეთ, ჩვენ ის ვიპოვეთ. გიორგიმ უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა დარბაზზე და ჟიურზე. ბრავო გიო, მე არ ვიცი სიტყვები არ მყოფნის. ჩვენ ის ვიპოვეთ. ჩვენ ეს ვიპოვეთ. ბავშვების სრულიად ახალ კატეგორიას უკვე ყავს ნამდვილი აღმოჩენა. ახლა საკითხავია, რომელ მენტორთან მოხდება 12 წლის ქუთაისელი X-ფაქტორი. მცირე რეკლამა. მანამდე კი გამოიყენეთ ეს დრო, რომ შემოხვიდეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. აქ სულ ცხელ-ცხელი ვიდეოებიდებს. აი ეს მესმის. რეკლამის შემდეგ ედუარდ მეისონ. გამხიარულებული დარბაზი და ჟიური. ვინ მოატყუა ჟიური? რატომ მოგვატყუეთ? ანრი ჯოხაძის ჰიტი ცრემლი მომერევა მე მაის მოვა და მასტერ კლასიკუ მილისკა ეხა ძალიან დაბლა უნდა ჩახვიდეთ დაიცადე მე მაის მოვა მოვა რატომ მოვიდა X ფაქტორში ალეკო ბერძენიშვილი არა არა გამარჯობა აკარმა გადმოგაგდო ალექოა. იმიტომ რომ ძალიან მაგარი შოუა. X-ფაქტორის პირველი კასტინგი გრძელდება. სულ ცოტა ხანში ნახავთ ანრის ჰიტის X-ფაქტორულ შესრულებას. მე მაის მოვა. აი გრედა. ასევე გაიგებთ ვინ მოატყუა ჟიური. ამბობა. რატომ მოგვატყუენ? მანამდე კი ედუარდ მეისონის დრო მოვიდა.
ვნახოთ თუ აღმოაჩნდება მას X ფაქტორი. მოგესალმებით. მოგესალმებით. სახელი? ედვარდ მეისონი. ძალიან კარგი, მარკო, ხარ მოსულით? ჩემი მეგობრები არიან, ჩვენთან ერთად. მოკითხო მეგობრებს, მზად თუ ხარ, დაიწყე გელოდები. ამა ყველა ერთად. Hey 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 if you can kill watch out share if you can feel for the safe edge maybe I'm going deaf maybe I'm going blind maybe in my mind I can't keep a close close to the master kitchen and show an animal Baby, sin and nature, just let me liberate you. So you don't need them purpose. Yeah. I met a not your maker, and I won't tell them for a good girl. Babe. I mean, you rob me, must get a nasty. Yeah. Watch your Jimmy Chin, so break your double face. So yeah. You don't have to be till I pay some fools to like it. So you wanna hug me? Just want to run and get yeah. Come on, rise, yeah. The bell for such a job, cut the phone and dreaming. Soon I step on the feet, the future with the dreaming. Pay the money, but I put the light, put the west out. Put your card down, it's all good. Only a car with the rest is out, the day went out. Be some brimers, a brim to just try. Be better, the rims are bumpy. Don't you want to break your front line? Yeah, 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 yeah. ოჩახ შენ ძალიან ძალიან მომეწონე. თავისუფალი ხარ. აგვაცეკვე, გაგვამხიარულე. ამაზე მეტი X ფაქტორს პრინციპში არაფერი არ და. ის როგორც შენ მოახერხე მაყურებელთან ასე ადვილად კონტაქტის დამყარება, ასე ადვილად აყოლიება არამხოლოდ ხალხის, რომელთაც სავსეა დარბაზი, არამედ ჩვენი მაცური ჩემი, რომელიც ცნებია როგორც ყოველთვის. ეს ძალიან დიდ დამსახურებაზე და ძალიან დიდ დადებით ძალაზე მეტყოლებს, რომელიც შენში არის. გაგრძელე ასე. დიდი დიდი მადლობა. ისე ადვილად, არ ვიცი ეს სიტყვა ეხა როგორც დღეს, მაგრამ დაგულაობ მართლა რეგისტრებში. აი სადაც გინდა იქ დადიხარ. აი როგორც გინდა, იცი როგორ გადმოვიდა ეს დადებითი ენერგია, რომ აი ყველა რაღაცნაირად დავიმუშავე. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. მე ამ მომენტში დამავიწყდა რომ კონკურსზე ბიჭი და უნდა შემიფასებინა მომღერალი. სუპერ. ედვარდ, მე მგონი ამას ბევრი ლაპარაკი არ ჭირდება ჩვენგან და ყველა ერთად, ხალხთან ერთად. ცეკვა ცეკვი 1 2 3 კი თან ასეთი ერთულოვანი ყველა კარგ ხასიათზე და ედვარდ მეისონი კი განსახლდა ოუ რას დავეჯახო Oh, magaria. Oh, წინ საინტერესო სანახაობა გველოდება. ვის სიმღერას აპირებ? მე მაინც მოვალ ანრი ჯოხაძეს სიმღერა. გამარჯობა. გამარჯობა. წარმოგიდგინეთ თავს. ხო, მე ვარ გოგა ვარდანია. ხო, ხერი ვარ ჩემი უსაყვარლესი მომღერლის სიმღერას ანრი ჯოხაძე. მე მაინც მოვა. იმედია გამოვიდა. ეს სიმღერა ხშირ შემთხვევაში ცოცხალი შესრულებით მეც ძლივს გამომდის ხოლმე, მაგრამ გისმენთ კი ბატონო.
ცრემლი მომერევა მე მაის მოვა როცა დამშვიდები მე მაში მოვა გული მეთქინება შენთან გული მეთქინება შენთან მოვა დარდი მომერევა მე შენთან მოვა მე შენთან მოვა ვაცადოდ ვაცადოდ ცეცხლი მომედება მე შენთან მოვა დავიფერთლები და ყვავ შენთან მოვა ვერ შეგვაშინებს გრიგალითოვა სიმღერათ მოვალ და სინათლეთ მოვა გზები რომ შემიკრა მე მაის მოვა ეს კარგი ფტები რომ შემაჭრა ეხა ძალიან დაბლავდა ჩახვიდე დაიცადე მე მაინც მოვა არა მე მაინც მოვა გოგა რა გიდა გოგა მასტერ კლასი თქვენი საყვარელი მომღერლისგან მიიღეთ მოკლედ გეტყვირო ასეთი ნამღერით ვერსად ვერ მოხვალ ამ შემთხვევაში ხელფეხ შეკრული ვარ, ვერაფერს ვერ ვამბობ. პირდაპირ შენ თავს ვუთმობ გაბუნიას. გოგა, რო იმეორებდი ამ სიტყვებს, მე ისევ მოვალ, მე ისევ მოვალ, უკვე ბუქარასავით ჟღერდა, ფიქრობდი ნეტა ერთხელაც არ მოსულიყო მეთქი. თან ძალიან სარისკო იყო, რა თქმა უნდა, როდესაც თვით ანრი აგზის მისი სიმღერის შესრულება და ასე, კიდევ კარგი რომ ანრი რაღაც მომენტში დაგეხმარა, მაგრამ შემდეგ ეტაპზე გადასვლაში ვერ დაგეხმარება ანრი მეჩქობს. პირდაპირ ხოლმე დაგვეწყო სოფო გინარამის თქმა. გოგოებს გულები აუჩუხდათ. დავიწყოთ? ხო. არა. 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 სამწუხარო და არა. 4 არა. გოგა შემდეგ ტურში ვერ გადავიდა. თუმცა საყვარელი მომღერლისგან მასტერ კლასი უკვე მიიღო. რა დღეს ჩამაგდეს? შენ ყოფილხარ ბოროტი, როგორ უთხარ შენ სიმღერას არა? ჰა? შენ სიმღერას მე ვეუბნები კი ის როცა მე მომღერი. X ფაქტორის კასტინგი გრძელდება. სცენაზე მომდევნო კონკურსანტი შედის. Exactly how you hear is exactly how it all went down. მე ვარ ლიზა ყემია, 17 წლის, თბილისიდან. It was later in the evening. დეჯი მერის მომღერალი, აია ჯაბუა და ამის გამო ყოველთვის მიწევდა რაღაც ზეგავლენის ქვეშ ვექცევდი სულ. თითქოს ისეთი გრძნობა გაქვს, რომ გეყრება წყალში ის, რასაც აკეთებ და ძალიან ბევრი წელი მიწევდა. მე ბრძოლა იმისთვის, რომ დამემკვიდრებინა ჩემი სახელი და გოარი, ანუ ლიზა ყენია და არა მაია ჯაბუას გოგო. მინდა რაღაც პატარა სტერეოტიპი დავანგრია იმისა, რომ მე არ ვარ აი მომღერალი მაია ჯაბუას შვილი ლიზა ყენია. მინდა რომ ვიყო მომღერალი ლიზა ყენია. ამ ჩემი გიგმა ისეთია, რომ დავიხურო ფუტს, ავიკეთე ცალთვალეს და ძალიან მინდა, რომ სიმღერის ბოლომდე იყო ანონიმური მომღერალი, რომელიც დგას სცენაზე და გონიათ მარიამ ჩხატარაშვილი. მე ვარ მარიამ ჩხატარაშვილი თბილისიდან.
ძალიან სასიამოვნო, მინდა გითხრა რომ ფანტასტიკურად გამოიყურები და იმედები რომ გამიცრო, გავგიჟდები. ძალიან დიდი მადლობა. ეს შავი სათვალე აუცილებელია? ამ მომენტში კი. რატომ არის ამ მომენტში ასეთი აუცილებელი ეს სათვალე? როგორ გიტყობა ჟურნალისტი რა, ცოტა მოიწონა. რას გიმღერებთ? მე გიმღერებთ თამიას სიმღერას You put a move on my heart. Okay. Sweetest key you could find the music of life. Alive. სექსიც იყო. ლამაზიც იყო. პროფესიონალი ხარ, ყოჩახ. რჩება შთაბეჭდილება აი ვიზუალითაც რომ თითქოს იმალები, აი ქუდი ახურავს დიდი სათვალე. ეს სათვალე მოიცვა ბოლომდე შეკრულება. შთაბეჭდება რაღაცასთან ერთად. ერთი მინუსი აქვს ამ ყველაფერს რომ ეს იმიჯი ცოტა ამ სიმღერას არ მოუხდა, ჩემი აზრით. მე ვფიქრობ რომ ამ სათვალემ დამკვდა ძალიან ხელი შემშალა, მაშინ მოვიხსნი ხა? ხა. Oh you can why I'm doing Lisa Rata mogwatwe Lisa მე მინდოდა პირველად მომღერა ისე რომ არ ყოფილიყავი არც მაიაშვილი და არც ლიზა ყენი და ვიყავი ჩემი დაქალი მარიამ ჩხატარაშვილი. ლიზა, მე ვფიქრობ რომ არ აქვს მნიშვნელობა ვისი შვილიც არ უნდა იყო, მართლა პროფესიონალი ხარ. მე რაღაცა რომ თქვა შეიძლება, არც ვიცი ვინ ხარ და არც ვიცი ვისი შვილი ხარ, ისიც არ ვიცი, მართლა პირველად ხარ და ვამბობ. და მაინც მოგეწონა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მე უკვე სუბიექტურობა ჩამერთო, დიდი კი, შენც და მაიასაც. არა ქმნობა საღელს და გვარს ამ შემთხვევაში მარიამს თუ ლიზის დიდი კი ჩემთან. ძალიან დიდი. ჩემგანაც ერთი დიდი კი გაქვს. ლიზა, ჩემგანაც აბსოლუტურად მიუკერძოებელი, ძალიან დადებითი დიკი. ჩვენ გასწორდით და გადასულიყავთ შემდეგ. ოთიკი. ასე სასიამოვნოდ მოატყუა ლიზამ ჟილი. და კიდევ ერთხელ დატოვა ყველა ახტოვანი. X-Factor-ის კასტინგი გრძელდება. წინ კიდევ ბევრია სანახავი. 14 წლის ნინო გვაჯავა ფოთიდანაა. ბავშვების კატეგორიიდან. გამარჯობთ. გამარჯობა, ჩემო კარგო. აბა გაგვეცანით, ვინ ხართ, საიდან ხართ? ნინო გვაჯავა, 14 წლის ფოთიდან. ძალიან კარგი, ნინო. ვისთან ერთად ხართ ჩამოსული? მარტო. მარტო ხართ? კი. სუსუ მარტო? კი. გამოპარული ხართ? არა. აბა
მარტო იმიტომ რომ დედა საზღვარგარეთ მუშაობს, мама არ მყავს და ბებომ ჯანმრთელობის გამო ვერ მოახერხა მას. როდესაც мама გარდაიცვალა და დედა უკვე საზღვარგარეთ იყო, ბებოსთან დავრჩი. პატარაობიდან ვე ბებომ ზრდიდა. ბებო ყველაფერში მიგებს აბსოლუტურად და როცა მეტყვის რომ კი ბებო კარგად ვარ, რომ ვიცი რომ რაღაც უეჭველად უჭირს და გული მაინც არ მიშობა ხოლმე და ყოველთვის მეშინია ხოლმე რომ ბებოც არ დამკარგო. შენ წამლები დალიე ხო? და მე მარშტოს მომივის. ხო? კარგი. კი. აბაშენც. დამეჯახოთ. საპარელო შე. გითხარი სანამ დაიწყებ რა სიმღერე? Macy Grace I try. Hmm. დაი ბატონი. დაიწყე. ეხლა რომ გარდაიქმნას უცებ. Can change in our peace. Where will they go from here? But we're not. I'm fading now, but I'm dreaming of you. Woo! I keep my cool, but I'm feeling. I try to say goodbye and I choke. Try to walk away and I stumble. Yeah, no, I'm trying to hide it. It's clear, my world crumbles when you are not near. Here is my confession. May I be your possession? Boy, I need your touch, but it's not come deny, deny. I'm pleading no, but I'm dreaming of you. I keep my cool, but I'm feeling. I try to say goodbye and not sure. Try to walk away. Trying to hide it, it's clear. My world crumbles when you are not near. Goodbye. Bravo, Nino! Madloba. Bravo. Rogori მოკრძალებული გამოვიდა და შემდეგ როგორი ტრანსფორმაცია მოხდა შენი პერსონის აბსოლუტურად სხვა პირველივე ნოტიდან მოხიბლე მთელი დარბაზი. დაკა ხალხის როგორ მხარდაჭერა გამ. მარტო მიყვარს მესენი. მაგარია. საყვარელი ბავშვი. რა კარგი ხარ? მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი აი საუკეთესო X ფაქტორი ხარ ამ პროექტში. შენ გაქვს ყველა მონაცემი იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად თვითკოპადი, გაქვს ხმა, გაქვს არტისტიზმი, გაქვს ხარიზმა, რომელიც აუცილებელია ხმის ამოუღებლად, რომელიც ეგრევე შენს მიმართ განაცხობს მაყურებელს და დარწმუნებული ვარ, რომ შენ კიდევ გნახავთ ამ სცენაზე და შემდეგ ჯერზე აუცილებლად დედაცაკი იქნება და მეგობრებიც. ყველანი ჩამოვლენ, იმიტომ რომ ბებოც კარგად იქნება და ჩა და ბებოც გამოჯანმრთელდება აუცილებლად. ყველანი ერთად იქნებით აქ. ოჩა, მე მეტი არაფერი არ მაქვს დასამატებელი, ძალიან მიხარია რომ მოხდები. 1 2 3 კი გემაგრობ შემდეგ ფორში ნინო კარგად 4 ერთლოვანი კი ნინომ ყველა მოხიბლა კარგი ბავშვი იყო ძალიან ახლა ეს კარგი ამბავი ბებოს უნდა გააგებინოს ბებოს უნდა დავრეკო ალო ბე ატოგო ბებო გადავედი მადლობა ბე. ჩამოვა გნახავ კაცნის. შემდეგი კონკურსანტი ყველასთვის ნაცნობი ალეკო ბერძენიშვილია.
ის ბავშვობიდან სცენაზე დგას. უკვე შემდგარი და წარმატებული მომღერალია. შეგიძლია? ნანი, მოდი აი ეს მონაკვეთი კიდე ერთხელ თუ შეიძლება. შერასაც მე მე იმას გავაკეთე და შენი ძალიან ჯერა, მართლა. დიდი მადლობა ნანი. ჩემს ხელში ბევრმა ცნობილმა თუ არაცნობილმა, ნაკებად ცნობილმა მუსიკოსმა მომღერალმა გაიარა. თავს რომ აგადგენებს. ხო. ანუ ერთი მეორეს განწყობაზე რომ გარდან მოდგა შემოდგომა. ვიჯექი ერთ ადგილზე და სულ წუხდი რომ ვერ ვითარდებოდი როგორც მომღერალი. გამოჩნდა X ფაქტორი და ვიფიქრე სიმართლეც რაც დაწუნებულიც კი ვარ რომ ეს ის არის რაც მე მინდა რომ განვითარდე. მერქო ჩემო. არა, არა. გამარჯობა. ეს შენ ხარ თუ შენი კლონია? მივესალმები ჟურის. მოგესალმები თქვენ. ჩემო საყვარელო უნიჭიეროსა და უმაგრესო. თამთა, იცნობ ალეკოს. ალეკო არის უნიჭიერესი მომღერალი, ხმის რეჟისორი, მუსიკოსი. ცოტა შოქში ვარ, რომ აქ გახარ ეხა ჩვენ წინაშე და მოგაგდო ალეკო. უნდა შეგაფასოთ მე სიმღერის ბოლოს. შოქში. იმიტომ რომ ძალიან მაგარი შოუა. აი, აი რატო? ეს მომეწონა, კარგი შეფასება. ვარიცე, ერთადერთი კითხვა მაქვს, მარტო ხარ თუ გულშემატკივრების არმიით მოხვედი დღეს? მარტო ვარ. არა, მარტო არ ხარ, დარბაზია შენთან ერთად. კი. გასკუნგერებ ალეკო. Beatles Come Together. ცნობდით და ისეთი კომენტარები გაგიკეთე სანამ სიმღერას დაიწყებდი რომ ცოტა შემეშინდა ვაიმე ნეტა ამ ბიჭმა ეხა მართლა გაამართლოს ეს იმედები თქო გაამართლი კი რა გადააჭარბე ძალიან მაგარი ხარ აი შენი ხმა როგორ მოდიოდა იცი ყურამდე კი არა შიგნითაც შემოდიოდა ალეკო მე რა მინდა თქვა ეს არის განათლებული მუსიკოსი ხვდებით რას ნიშნავს მუსიკოსი როდესაც არის პროფესიონალი და მუსიკალურ პონტში განათლება აქვს მიღებული. ამას ხშირად ჩვენთან არაფასებენ, მაგრამ მე გეტყვით რომ შედეგი არის ეს სუპერ გამოსვლა დღეს. ბრავო ალეკო, მე გაგიჟებ. ძალიან დიდი მადლობა.
და მიუხედავად ამ ყველაფრისა თუ აკვირდებით როგორ დერვიულობს ნახე. თითქოს შეიძლებოდეს ეს არის პროფესიონალიზმის ნაწილი. რა გიგარდა რამეს სხვა ვთქვა კიდე. გაგეხადა ისე ცოტა ძალიან შეფუთნული მოხდა. ხო ისე სამუშაო ფორმაში მოვიდა ესე ბუშა სიმღერა შეასრულა დადო და იცის რა შედეგითაც წამა, მაგრამ მაინც ნახე როგორ ღელავს. დიდი მადლობა. მე ცოტა მეუხერხულება შენი შეფასება ალეკო, იმიტომ რომ მართლა მეუხერხულება, იმიტომ რომ მე რო ვიწერ სტუდიაში, ალეკოს ვეკითხები იქით, რომ აბა ეხა როგორია და როგორი და ის თავის რჩევებს მაძლევს, ასე რომ ძალიან მაგარი ხარ. ძალიან მაგარი. მე ვიწებ და ვამბობ უ დიდეს ის ალეკო. მე კიებთან ერთად. მეორე კი ჩემგა. მესამე ჩემგან, რა თქმა უნდა. და აფიქრდები მე, იცით, აი ჩეულებრივად ბუნტს მოგიწყო, ფაქაც რომ დაფიქრდე. ჩვევაში მაგ ფიქრი, იცი? გიო. ოკი, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. გიო, რა თქმა უნდა, ოთხი გაქვს და გადასული ხარ შემდეგზე. რა საკვირველია? აბა რა. ყველაზე მაგარი შოუს, ყველაზე მაგარი მომღერალი ბიჭი მეორე ტურშია. მე ცოტა გამიკვირდა რომ მოვიდა, იცი? იმიტომ რომ იმდენად ჩემგარი მომღერალია უკვე, რომ მაგრამ როგორ კარგი. მაგრამ როგორ თავდაბალია, რომ მაინც კიდევ ერთხელ. ძალიან მოკრძალებულია. ძალიან მოკრძალებულია და ძალიან ვაფასებავი ესეთ ადამიანებს. დღეს მხოლოდ პირველი კასტინგი ნახეთ. აღმოჩინეთ ახალი სახეები. სრულიად ახალი კატეგორიები. ბენდების და ბავშვების ფავორიტები. ძალიან მაგარი ბიჭები და ძალიან მაგარი გოგოები. ყველაზე მთავარი მუსიკალური მოვლენა X-Factor-ი ტრიუმფალურად დაიწყო. ყველაფერი კი ჯერ კიდევ წინა. შემდეგ ორშაბათ, ბავშვობაში ცნობილი დუეტი 13 წლის შემდეგ. რა ძმები მოვიდნენ? აა, შენ იცნობ ვინც არიან? ძმები გულაშვილები. თორნიკე გაგოშვილი, პროექტის ლამბერ სექსუალი. უფ, კარგი ხარ და კარგი იქნები. 90-იანების ჰიტზე აცაკმებული დარბაზი. იკა შუბითიძის დაბრუნება ქართულ სცენაზე. გამარჯობა. რატომ ჩამოხვედი? ჩამოვედი იმიტომ რომ ბავშვი გამეჩინა აქ. უჰუ! ო! აფრების როკ ვერსია. კონცერტი უნდა უყარდეს რუსულად და უშვერი სიტყვებით გალანძღული გიორგი გაბუნი. მე მაგას მაგას. აი ესე უნდა გაგიკეთო ყველაფერი, აი. ელეცამყვანის ორეული. აი მე როგორ გავს გაბუნიას? გოგონების როკ ჯგუფი Vanilla Cake. დედისთვის შესრულებული სიმღერა და ატირებული სოფონი ჯარაძე. არ ვიცი, მხედავს თუ არა დღეს, მაგრამ მინდა რომ მის გამო გამოვიდე და რაღაც წარმატებას მივაღწიო.